Abkhazeche midis uko iseti saubrebi rom bevri khteba rom bjanias khelisupleba qidis abkhazets qidis rusebistvis tavistavat shendeba bevri turistuli obyekti shendeba apartamentebi romelsats iqidian rusi investorebi midis saubari rom abkhazetis energetika romelits natsilobrevat uko iseta sekundes rusets tlianat chabardes rusets Sau baremidis, sam Varnil Hez, romelis mierte buliaris, engurkes, kashkalta. Amat ahitnina ze sau barida, rusi investori, romelis apires pulis chadebas. Izahis rom, am electroenergie, zgamoyokene, mai nigistuis, da, 80% mifkidit abhazets. 80-90% am de sau bare. Da, comerțul pasat gaike TV este electroenergie, romelic zalian miugebeli abkhazebistvis, amat undot upaso electroenergie. Mi chogo rogoris mondis energiesi da. Paktobrivot sakartvelodan igeben upaso. Kho da. Amis mere ap rogoris iqo saobare syujetshi abkhazi opozitsioneri gamovida tinadadebit rom sheleba Tbilisi miuqidot. Miuqidot ara gadavtset martvelobashi es sami Varnilhezi, rom itsian rom საქართველოში ძლიერი ენერგეტიკოსები არიან და კარგად იმუშავებენ ამ ვარდნილხესებზე, იციან. Და ეს ამან გამოიწვია ძალიან დიდი უკმაყოფილება აფხაზურ საზოგადოებაში და დაიწყეს საუბარი, რომ იქ ქართული სპეცდანიშნულების წარმომადგენლები შევლენ, იმუშავებენ ვითომ მუშები და რაღაც დაზვერვას ჩაატარებენ. Იყო საუბარი, რომ ar შეიძლება რომელიღაც obiecte გადავცეთ თბილისო აფხაზეთის ტერიტორიაზე და ნუ ეს არის ერთი მხარე მე იყო რაღაცა შემთხვევები როცა რომელიღაც უძრავი კონების სანგენტოს საიტზე ვიღაცამ განათავსა ახალი ატონის სანატორიუმის აფხაზეთის პრეზიდენტის რეზიდენცია მდებარეობს მან Am își surate, da, tăi cerere rom îi cîde băi, smită, șilet îi cîde. A, halchi șevarda, am rezidenția și carguiesc hobby, șevarne datul teritoriei, da. Suralam de armiu de săcmi, mara, dar le-am dat zăbuli situația.